მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მადლობა ყველას ნდობისთვის, ურთიერთობისთვის, ერთგულებისთვის. განსაკუთრებული მადლობა ჩემი არხის გამომწერებს. ასევე მადლობა კულისებიდან მაყურებლებსაც, რომლებიც არც ერთ ვიდეოს არ ტოვებთ უნახავს, მაგრამ რატომღაც გეზარებათ ხოლმე ლაიქის დასმა. და განსაკუთრებული მადლობა რა თქმა უნდა ადამიანებს, რომლებიც კომენტარებს და ლაიქებს არ იშურებთ. ეს ჩემთვის უბრალოდ სტიმული და მოტივია, რომ მეტი და მეტი სურვილი მქონდეს დროის და რესურსის დათმობის საჯარო გაშლებისთვის. დღეს მინდა ასეთი გაშლა გაგიკეთოთ სამ ვარიანტზე, რისთვის უნდა იყოთ მზად. ნახოთ აბა. რას გიგზავნით სამყარო იმისთვის, რომ თქვენ მზად ყოფნაში დახვდეთ. პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი, ესეთი ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ, მეორე ვარიანტი, ესეთი ვზივარ და მშვიდად ვაკვირდები რაღაცეებს, თუ გინდათ მოდით და რჩევას მოგცემთ და მესამე ბალიათი შაურიო ხო, თუ როგორ არის დათქვამი. აი ეგ მომენტი რა, წევარ და მოკლედ მე აქეთ ვიღებ ენერგიებს მზისასაც და ქარისასაც და წვიმისასაც და ყველანაირ კოსმოსთან მოკლედ ბჭყალებში კანალზე ვარ გასული, ესეთი ენერგიები აქვს ამ მესამეს, ხო, პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი და მოკლედ დავიწყეთ. დასტა რომელი ავიღო? ისე დავიწყე გაშლა, რომ დასტაზე არ მიფიქრია, რომელი დასტით უნდა გავშალო. ისე კაიხანია ეს დასტა არ გამომიყენებია და მოდი გავშალოთ აი ამ დასტით. და ვნახოთ პირველი ვარიანტი. სიგნიფიკაცია ვნახოთ, თქვენი მაინც ერთი არკანით ვინ ხართ. ოხოხო, თასების დოზი. ადამიანი ესე იგი, აი გული და მთლიანი ადამიანი გულიაო, რომ ვიტყვით ხოლმე, ესეთი ძალიან ემოციური. ოღონდ ამავდროულად აი ძალიან ემოციური ადამიანი, მაგრამ დააკვირდით დასტას ჩემოკარგო ადამიანებო ნახეთ, აქ ამ თასში მხოლოდ წყალი კი არა ის, რომელიც გასაგებია, თასის თითქოს შიგ თასშია ხო ეს მზის ენერგია, უკანა მხელა ფრთები, ქვემოთ ყველა ჩამოსულ წვეთზე ყვავილი და რაღაცა ფოთლებია ამოსული, ესე იგი აი მასი, სიცოცხლის მატარებელი, განმავითარებელი, არ ვიცი, აი რასაც შეეხებით ყველაფერი რომ იფურჩქნება და წინ მიდის, აი ესეთი ენერგიების მატარებელი ადამიანი ხართ. შეიძლება ამავდროულად იყოთ წყლის ტიკის წარმომადგენელი რომელიმე, ხო მედი და ამას ყურადღებას არ ვაქცევ ხოლმე, მაგრამ მაინც გავაჟღერებ. ვნახოთ ახლა რისთვის უნდა იყოთ მზად, ხო, რისთვის გამზადებთ სამყარო, აბა რა შეიძლება იყოს თქვენს უახლოეს პერიოდში. ვნახოთ ასე მოდი ფინანსები. ვნახოთ ზოგადი ცხოვრებისეული ენერგიები, ხო? არ ვიცი, ოჯახი, მეგობრები, რა ვიცი, წავედი, მოვედი. და ვნახოთ პირადი ენერგიები, პირადი ცხოვრების ენერგიები. რისთვის გამზადებთ სამყარო. ფინანსურ ნაწილში Four of Wands, ოთხიანი კვერთხები, Knight of Pentacles, მშვენიერი და Judgment. ნახეთ როგორი მომენტი, არ ვიცი, იმ ყველა უკვე დამდგარი ფაქტის წილად, იმ ყველა ნამოქმედარის წილად, რაც თქვენ ცხოვრებაში იყო, ქვიშის საათს ხედავთ აქ თქვენ, ხო? იქ ზემოთ მაღლა დგანან და ანგარიშობენ, რა როგორ რანაირად, რა რისთვის, როგორ, რის გამო და აი ამის წილად მოდის მერე უკვე ძალიან კარგი ენერგიები ფინანსურ ნაწილში. ოთხიანი კვერთხები თქვენ იცით ეს არის ზეიმის, ეს არის წარმატების, ეს არის არ ვიცი, ოჯახური წვეულებების არკანი, ხო? აი სტაბილურობის წინსვლის არკანია, ცეცხლის ენერგიაა.
აქტიურობის ენერგია, შესაბამისად, თქვენ ფინანსურ ნაწილში აუცილებლად გექნებათ წინსვლა და არც ერთ შემთხვევაში რაიმე პატარა უსიამოვნო ან უარყოფითი ფაქტორიც არ იქნება. აი, დამერწმუნეთ უახლოეს პერიოდში პირიქით. თქვენ შესაძლოა პენტაკლების რაინდით რაღაც ახალიც დაგეგმოთ, რაღაც ახალიც დაიწყოთ, ან შეითავსოთ, ან რაღაცა აი პირიქით, რაღაცა მომგებიან სიტუაციას ხელახლა, ასე ვთქვათ, მიუტრიალდეთ ან ახლიდან დაიწყოთ, ხო, რაღაცა ახალს მიჩვენებს, ოღონდ საკმაოდ წარმატებულს და მომგებიანს. ზოგადი ცხოვრებისეული ენერგიებში რა ხდება, აბა გვაჩვენეთ, Seven of Pentacles, ხო, ნუ 7-იანი პენტაკლებით გასაგებია, რომ რაღაცა აქაც ისევ სიახლეს, აი, რაღაც ახალდაწყებულ სიტუაციაზე მიგვითითებს, ხო, რაც უნდა გაზარდოთ, რაც უნდა მოუვაროთ, რასაც უნდა ჩადოთ ენერგია იმისთვის, რომ, ანუ დღეს ჩადოთ, ვთქვათ, პირობითად რაღაცა 3 თეთრი, ისე უტრირებლად და უხეშად ვთქვათ, რომ აი, ხვალ მიიღოთ, ნუ 33, აი ეს მომენტი. კვერთხების რაინდი და ცხრიანი თასები. ხო, არ ვიცი ჩემო კარგო ადამიანებო, მე აქ ვიტყოდი ასეთ რაღაცას, რომ წეღანაც ამომივიდა იქ, ოღონდ იქ პენტაკლების პაჟი იყო. ნახეთ როგორი მომენტია. ზოგადი ენერგიები შეიძლება თქვენს ცხოვრებაში გამოჩნდეს კიდეც ადამიანი, რომელიც დიდ ემოციებს მოგიტანთ. ძალიან ბედნიერ ემოციებს გაჩუქებთ. და ეს შეიძლება იყოს ახალი დაწყებული ურთიერთობა და საერთოდ ახალი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, ცეცხლოვანი, გემრიელი და ძალიან ისეთი მოძრავი ადამიანი, ხო, რომელსაც აი ცეცხლი და სასწაული ენერგიები დააქვს თან. აი ხა გვაჩვენებს ესია თუ არა, ხო, პირად მომენტებს, როცა ვნახავთ, რისთვის გამზადებთ სამყარო. ნახეთ მაპატიეთ უკაცრავად. ნახეთ რა, კი, ზუსტადაც რომ სწორად გამომიცვნია. 6-იანი ხმლების, სულ ვამბობ, რომ ხმლების მასში არის ყველაზე საუკეთესო არკანი 6-იანი. ანუ რატო? აღწევ თავს ყველაფერს, იღებ გადაწყვეტილებას, რომ უსიამოვნო უნდა დატოვო და შემდგა სხვა მხარეს წახვიდე, ხო? ახალი ნაპირისკენ აიღო გეზი, სადაც ზოგან მზიანათებს, ზოგან არ ვიცი რა, აქ დიდი ვარსკვლავია, ხო? ანუ თქვენს ცხოვრებაში რაღაცა უსიამოვნებები სრულდება, თქვენ გეზს იღებთ უკეთესი სიტუაციისკენ, სადაც არის არც მეტი, არც ნაკლები. 6-იანი თასები, ეს 6-იანი თასები იცით თქვენ ბავშვურ გულწრფელობას, ბავშვურ ერთობას, ბავშვურ ურთიერთობას, ბავშვურ რაღაცა აი ხალას გულწრფელ ემოციებს რომ გულისხმობს და მაგის არკანი. ოღონდ აქ ნახეთ ყველა დასტაში არკანებს აქვს სხვადასხვა დატვირთვა, ხო ასეა? აქ მაგი არ არის ეს ის მომენტი, რომ მე ახლა დავდექი და აქ რაღაცებს ჯადოქრობ. დიახაც, ჯადოქრობის უნარიც მაქვს, სიბრძნის უნარიც მაქვს და ოსტატობის უნარიც მაქვს, მაგრამ მე ვიზრდები, მე ჩემს ცოდნას ვზრდი, მე ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ვიყო სასარგებლო, ვიყო საკუთარი თავისთვის პირველ რიგში, მაგი და სხვებისთვის კეთილი ჯადოქარი, ხო? ნახეთ, მაქსიმალურად იღებს მზისგან ენერგიებს იმისთვის, რომ თავის ხელში ყვავილი გაზარდოს. ფანტასტიკური ენერგიები მოდის, მეგობრებო, გოგოებო და ბიჭებო, მოემზადეთ, მშვენიერი ამბები გელოდებათ უახლოეს პერიოდში. სხვათა შორის, ჩემგან დაიმახსოვრეთ, რომ ბედნიერებასაც უნდა მოთმენა და სწორად დათმენა და დახვედრა. ახლა რაც შეეხება ხოპლა ჩვენ ცხოვრობთ უდარდელების კატეგორიას, მე მიყვარს ეგეთი ხალხი. დღეს რაღაცა მეც ძალიან ისეთ განწყობაზე ვარ, ხო, სხვანაირად ჭიკჭიკებ. სხვანაირად მოსხლეტით ჰოპ რეჟიმში. და ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. აბა, ვინ ხართ? სიგნიფიკაცია რომ ვნახოთ მაინც. და ვნახოთ ახლა რა ენერგიებისთვის გამზადებთ. სამყარო, რისთვის უნდა იყოთ მზად ფინანსურ ნაწილში, რისთვის ზოგადად ცხოვრებისეულ ნაწილში და რისთვის უნდა იყოთ პირად ცხოვრებაში მზად. ვინ ხართ თქვენ? 5-იანი პენტაკლები, უი რატო?
რა ხდება რამე ხა ფულის ფაქტორის materiალური გაჭიროების ენერგიები გაქვთ და ენერგიებს მიყევებით თუ ისე ხართ უბრალოდ ენერგეტიკულად მინუსებში გადასული ადამიანი რაღაცა არ მგონია რომ ჩემთან ეგეთი ადამიანი მოხვედრილიყო არ მგონია დავაზუსტოთ Four of Swords რაღაც აქ მგონია რომ ენერგიებს მიყევებით უფრო მეგობრებო ძალიან კონფლიქტურ ენერგიებში ხართ არ ვიცი ვინ გატკინათ ვინ გაგამწარათ ვინ მოგატყუათ ვინ გაგწირათ ასეც ვიტყოდი, მაგრამ საკმაოდ რთული პერიოდი გიდგათ ახლა ცხოვრებაში. აქ ენერგიებს მიყვებით უფრო. ფინანსებში რისთვის უნდა მოგამზადონ? ფინანსებში სხვათა შორის რაღაცა პრობლემა ცალსახად გქონდათ და შეიძლება კი არა და აი ეს ზუსტად ამას უკავშირდება, რომ ეშმაკის არკანით შეიძლება ვიღაცამ მოგატყუათ, ვიღაცამ დიდ თანხაში გადაგაგდოთ, ვიღაცამ ცუდად გამოგიყენათ, მაგრამ ეს ყველაფერი მთავრდება. ნახეთ თავდება წერტილს ვსვავთ, გადიხართ ამ სიტუაციიდან, თავს აღწევთ ყოველ შემთხვევაში და კვერთხების რაინდით რაღაცა ახალი ძვრები, ახალი მიმართულებები, ახალი კონტურები შემოდის თქვენს ცხოვრებაში, რაც რას მოიტანს მანახე? მანახე აბა რას ეს რა გადმობრუნდა თავისით არკანები, ნახოთ ესენი. რას მოიტანს და გამარჯვებას, ძლიერებას და სავსე მთვარე ნახეთ მეგობრებო რა. არა, ნუ გეშინიათ. აი ამ მძიმე ენერგიებიდან და შეხებიდან გამოხვალთ აუცილებლად. და აი როგორც ეს სიცოცხლის ყვავილობს ხო? თქვენი ფინანსური ენერგიები აუცილებლად გამოიღვიძებს და წინ წავა. აუცილებლად, აი უპირობოდ. რაც შეეხება ზოგადი ცხოვრებისეულ ენერგიებს, ხუთიანი ხმლები, 10-იანი პენტაკლები და 2-იანი პენტაკლები. აქაც რაღაცა ეს ხაზი მოსდევს ისევ, რომ ვიღაცამ ძალიან ცუდად გამოიყენა თქვენი ემოციები, თქვენი სიკეთე, თქვენი დამოკიდებულება, რაღაცა აი როგორ იცით, აი გაგაორათ ორმაგი ენერგიები მოდის შეიძლება არჩო ორმაგი დუალური სახის მატარებელი ადამიანიც იყო ვინც რაღაცა ძალიან ცუდად მოგატყუათ და დაარტყა ზუსტად თქვენს ფინანსურ მომენტს ხო თქვენ ამ დროს რეალურად სტაბილური ფინანსური ფონი გქონდათ კიდე მანახე ეს წარსული გავიგეთ რას თქვიყვები სამიანი თასები ნახეთ არა ზოგადი ცხოვრებისეული ენერგიები არა სისავსისკენ წახვალთ მეგობრებო და რა საინტერესოა შეიძლება რაღაცა საკმაოდ სტაბილურ სიტუაციასაც მოკიდოთ ხელი სადაც წარმატება გარანტირებული გიქნებათ აი სადაც აი ეს მომენტი დასრულდება კი აუცილებლად დასრულდება ნახეთ შეიძლება ქალიც დაგეხმაროთ ვინმე ამ ყველა ფრიდან გამოსვლაში არ გამოვრიცხავ, მაგრამ ყველა შემთხვევაში სასიცოცხლო ენერგიები, წინსვლის ენერგიები ბრუნდება თქვენთან და აი მე ჰაერზე არ მithქვამ, შეიძლება ვიღაც დაგეხმაროთ თქო, Six of Pentacles თქვენ ეს იცით რომ არის ქალმოქმედების არკანი, ეს არის ხელის გაწვრის არკანი, შეიძლება მართლა რეალურად ვიღაც ადამიანი გვერდში დაგიდგეთ და აი ამ რთული სიტუაციიდან გამოგიყვანონ. პირად ფრონტზე რა ხდება, აბა გვაჩვენეთ, პირადში Seven of Swords, აი ნუ პირად ის მომენტია, რომ ვიღაცამ გეუბნებით გამოგიყენათ, რაღაცა შეიძლება ფინანსურადაც ძალიან დაეხმარეთ და მე აიკრა გუნდანაბადი და ინგლისურად გაიპარა, ისიც არის კადრა, რომ მადლობა და ნახვამდის ეთქვა. გქონდათ სასწაული ემოციები გქონდათ, მოკლედ აი არ ვიცი, აი ნუ სავსე იყავით ყველაფრით, მოდი ასე ვიტყვი. მაგრამ ნუ აი ეს თქვენი ემოციურობით და თქვენი ფინანსური მომენტით ისარგებლა და წავიდა. ეს გავიგე. ძალიან ეტყობა იმ წარსულში ჩარჩენილი გაქვთ მაინც რაღაცეები, იმიტომ რომ ძირითადად წარსულს და ენერგიებს მიყვება. ამიტომ ვკითხოთ ახლა უახლოესი ენერგიები გითხარი პირად ცხოვრებაში, ახლა ვინც მიყურებს რა მოხდება მის ცხოვრებაში. ჯერჯერობით რაღაცა ილუზიების ფონზე ხართ, ოცნებების ფონზე ხართ. მაგრამ რაღაცა აღიარება მოვა, რაღაცა გამარჯვება მოვა. შეიძლება გაცილებული ადამიანიც აღმოჩნდეს თქვენს ცხოვრებაში, რომ იცოდეთ. კი, არ გამოვრიცხავ, უკვე რაღაცა თავისი ცხოვრებისეული ამბებით მოვიდეს თქვენამდე, რომელიც საკმაოდ ისეთ ბედნიერ ემოციებს მოგიტანთ.
კარგ ახალ დასაწყისს მოგცემთ, ნახეთ. და ეტლის არკანით მინდა გითხრათ, რომ რაღაცა ისეთ, აი როგორ იცით, მე რამდენი მაღალი არკანი დაგეცათ უკვე, აი ოქროს შუალედს რო იპოვით, რომ ამოისუნთქებთ და აი დაჭდებით და всё, მე ბალანსი მაქვს, მე კარგად ვარ, აი მე ვიპოვე ის მომენტი, სადაც აღარ უნდა ვიქანაო იქით და აქეთ, ხო და აი ნუ ექვსიანი თასები ზუსტადაც ის სიწრფელე მექნება, რაც მჭირდებოდა, ხო, რაც აქამდე არ მქონდა. და ახალი საქმიანობა შეიძლება დაიწყოთ მეგობრებო, ახალ რაღაცას შეეჭიდოთ, რაც სადამდე მიგიყვანთ და ანუ აი მზის ამოსვლა, ხო, რაიზინგსთან ამომავალი მზე, ძალიან კაი ამბები იქნება. ოღონდ აი ამ ტკივილების როგორ გითხრათ, დრო დაჭირდება რაღაცა ამიყუჩებას, მაგრამ ძალიან მაგარი რაღაცებისთვის გამზადებთ სამყარო. ანუ აი ეს მუდმივი საქანელა და ეს მუდმივი შიშები და მუდმივი გაყოფილი ენერგია არა. აი მაგის არკანით სამყარო ამ ყველაფერს გიმშვიდებთ. სწორი ვარ, აბა მანახე გიმშვიდებთ. King of Cups, კი, გიმშვიდებთ და თქვენს ცხოვრებაში არც მეტი და არც ნაკლები პირიქით აქეთ სწორი ადამიანი შემოდის. აი სწორი ზუსტად ვთქვი და ხმლის ენერგია ეს არის სწორი ენერგია, რომელიც ბოლოს და ბოლოს აი რო იტყვიან, რომ ესე უნდა იყოს, ხო? მართალი ენერგია, სისწორის ენერგია და მე ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია. ანუ თქვენ რეალურად აი ამ ბევრი ტკენის საფუძველზე ბოლოს და ბოლოს თქვენს ქუჩაზეც მოვა გაზაფხული, აი ეს მომენტი არის. და შეიძლება მართლა რეალურად დაიძახოთ, ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ. და მესამე ვარიანტი. ეს ჩვენი წამოგორებული ადამიანი, ხო? ყველაფერი ჩემია, ყველა ენერგია ჩემია, ой. და ნახოთ ეხლა აქ რა ხდება და დავასრულოთ სიგნიფიკაცია. ფინანსური ენერგიები, რას გიმზადებთ სამყარო. ზოგადი ცხოვრებისეული ენერგიები ვნახოთ და ვნახოთ ასევე ვნახოთ პირადი ენერგიები. ვინ ხართ თქვენ? ორიანი პენტაკლები. ესე იგი, წავედი, მოვედი, იქ ის გავასწორე, აქ ეს გავასწორე, იქ რაღაცა ამბავი დავტოვე, აქ წამოვედი, იქ მოკლეს კონტროლს დაუქვემდებარე რაღაცა ავიღე, წამოვედი, გავეცი, მოკლედ ტრამპლინზე ავხდი და მე უცებ ძირს დავეცი, რაღაცა აი როგორი მომენტია იცი თქვენ ცხოვრებაში, რომ ხშირად არის დუალური ფაქტორები, დუალური მომენტები, გაორებული სიტუაციები, არჩევანი, აი კაფეშიც რომ შეხვალთ მართლა გულწრფელად და რო ვერ ჩამოყალიბდებით, ჩიზკეიკი გინდათ თუ პირობითად რა ვიცი, რაღაცა არ ვიცი, მარწყვის ჟელატინით გაკეთებული ნამცხვარი, ნაყინი გინდათ ვთქვათ ვანილის თუ შოკოლადის, ხო? არა და ორივე გიყვართ, მაგრამ აი არასდროს არ იცით რა, რო შედიხართ მერე ირჩევთ. აი ესეთი მომენტები შეიძლება გქონდეთ. ცოტა ისეთი არასტაბილურობის მქონე ადამიანი შეიძლება იყოს ხასიათითაც. ფინანსებში რისთვის გამზადებენ ვნახოთ, ხუთიანი პენტაკლები, თასების მეფე და Eight of Cups, ხო. ფინანსებში მეგობრებო ცოტა ფრთხილად იყავით, ზედმეტ თქვენს ფანტაზიებს, თქვენს წარმოდგენებს, თქვენს სიტუაციებს არ აყვეთ და ვინმე ძალიან ისეთ ენაწყლიან ადამიანს, რომელიც ძალიან ემოციურად შეიძლება უკვე შემოჭრილი ან შემოჭრეს თქვენს ცხოვრებაში, ზედმეტად არ ენდოთ და არ აყვეთ რა თქვენსეც წარმოსახვებს და ემოციებს, იმიტომ რომ შეიძლება ამან თქვენ ფინანსურად ძალიან დიდი დარტყმა მოგაყენოთ. რატო სწორად ვამბობ? ხო, აი ნახეთ, ნარენდოთ. ჰაერზე არ მithქვამს, იმიტომ რომ მისთვის შეიძლება თქვენი ფინანსების საინტერესო აღმოჩნდეს, მამაკაცები მიყურებთ, ხალები არ აქვს მნიშვნელობა, თავისი ცეცხლოვანი ენერგიები, თავისი რაღაცა წარმოსადეგობით, ქარიზმით თავბრუ დაგახვიეთ და რეალურად თაღლითობის მსხვერპლიც აღმოჩნდეთ და აგერ მთლად იმასთან რა ქვია, კანონთან გქონდეთ მე რაღაცა პრობლემები ღმერთმა არქნას, ხო? მაგრამ ამისი ალბათობა აქ დგას. ამიტომ, ნუ ენდობით ესე ახალ შემოჭრილ ადამიანებს, რომ აი ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ, გაფრთხილებენ ფინანსებთან დაკავშირებით. კაი, თუ გაუფრთხილდებიან და დაიჯერებენ, რომ არავის არ უნდა ენდონ, მაგ შემთხვევაში რა იქნება? მაინც დაიჯერებენ, კაცო?
Knight of Cups. ანუ ნახეთ ძალიან ფრთხილად იყავით, იმდენად ემოციური იქნება ეს ადამიანი, იმდენად ისე მოგიდგებათ, აი იმდენად ენაწყლიანად და იმდენად აი არ ვიცი რომ შათვლით რომ აიმე ეს ვინ არის და ამ დროს შეიძლება მაქსიმალური ნდობა გამოუცხადოთ და უცებ ხოპ და სულ ცარიელზე დაგაჯინოთ თქვენი სტაბილური მომენტიდან. ფრთხილად იყავით ამ ნაწილში. ჩამავალი მზის არკანი მაქვს თან. ანუ ფრთხილად ფინანსებთან დაკავშირებით ვინმე უცხო ადამიანს არ ენდოთ და რაღაცა ზედმეტი ხარჯების და თავმოწონების დრო არ არის. ზოგადი ენერგიები მათ ჩვენი ცხოვრებისეული Queen of Cups, Judgment და დაბნელება მთვარის. ხო, ანუ რაღაცა მომენტი იქნება თქვენ ცხოვრებაში, მეგობრებო, რომელიც საკმაოდ ისე შეგაზრყევთ და შეგაჯანჯღარებთ. მით უმეტეს Judgment-ი მაქვს და ანუ აქ დაბნელება მაქვს და აქ Judgment-ი ხო და პლუს თასები, ხო? აი ნახეთ, ემოციებს არ აყვეთ, რა აქაც ეს ხაზი გრძელდება, ემოციებს არ აყვეთ, რომ მე არ აღმოჩნდეთ აი ამ ცუდ სიტუაციაში, ამას გაფრთხილებენ უბრალოდ, რომ აი მზად იყავით ამისთვის, ოღონდ სწორად მიხედეთ რა. ნახეთ, ფარველობა გექნებათ ყველა შემთხვევაში ღმერთისგან, რომ ის პრობლემების ტრანსფორმაცია, რაც თქვა დაკიდებული მამაკაცით შეიძლება მოგეცეთ და აი ამ რაღაცა კონფლიქტური სიტუაციით გამოგიყვანოთ. მაგრამ ეს ფარველობა ზუსტად იმაშიც გამოისახება, რომ გაფრთხილებენ, ხო? მით უმეტეს აქ ძალიან ბევრი რაღაც საიდუმლო და ჰაიფრის ქურუმი ქალით ძალიან ბევრი ჩახლართული რაღაცები იქნება და გაფრთხილდით. მესამე ვარიანტს რაღაცა ბევრი ისეთი ჩამალული მომენტები შეიძლება შეგხვდეთ ცხოვრებაში. უახლოეს პერიოდს გულისხმობთ, რა ხა ეს ხო ძალიან შორს ჩვენ არ ვუყურებთ. პირად ცხოვრებაში სხვათა შორის უფრო მგონია რომ რაღაცა აი რას გეუბნებიან, იცი მეოცნებეობიდან გამოდი, მთლად იქნები ემოციებსა და გრძნობებს აყოლილი, ანუ ცივი გონებით გახედე რაღაცებს, რა გონებით აზრი ჩართე, გონება ჩართე იმისთვის რომ მიიღო აღიარება, იმისთვის რომ გამართლება გქონდეს, სწორი ვარ? კი. აი შეინარჩუნე ის გაუფრთხილდი რაც გაქვს ნახე, იმიტომ რომ დიდია შანსი ვიღაცა მოვიდეს და გაიპაროს, ანუ ერთსა და იმავეს გაფრთხილებენ. ეს ვიღაცა ერთ ადამიანზე აგებული და ძალიან გთხოვთ ფრთხილად იყავით. 10-იანი თასებით მოგეჩვენებათ, მაგრამ ეს სულელურად არ აყვეთო ამ სიტუაციასო. ანუ იქნებით ემოციებს აყოლილი, იყავით უბრალოდ გაწონასწორებული ადამიანი, ხო? რომ მე ამ სიტუაციაში არ აღმოჩნდეთ პენტაკლების დედოფლობიდან. ხო, რაღაცა აქაც ეს არჩევანის მომენტი, აქ მაგი, მოკლედ მეგობრებო, ცოტა სიფრთხილე გმართებთ მესამე ვარიანტს, ცოტა კი არა, კარგად სიფრთხილე გმართებთ ყველა ასპექტში, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს ადამიანი, ვინც შეიძლება თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს, ანუ ყველა სფეროში ისე შემოვა, რომ ყველა სფეროს ერთიანად აგიბურდავთ და ამიტომ ჩართეთ გონება, ემოციები ცოტა ხანს დააპაუზეთ. მადლობა. დაგემშვიდობებით, დროებით, ნახვამდის.